ქალთა შორის დიდოსტატი, სპორტის რაინდი, ღირსების ორდენის კავალერი, ქალაქ თელავის საპატიო მოქალაქე, ევროპისა და მსოფლიო ჩემპიონატების მრავალგზის გამარჯვებული და პრიზიორი ასაკობრივ კატეგორიებში, საქართველოს 4-გზის ჩემპიონი ქალთა შორის, ევროპის საკლუბო ჩემპიონატების 3-გზის გამარჯვებული, 2008 წლის მსოფლიო საჭადრაკო ოლიმპიადის გამარჯვებული, 2015 წლის მსოფლიოს გუნდური ჩემპიონატების გამარჯვებული ქალთა შორის. ამ ვიდეოში მინდა გაჩვენოთ, თუ როგორ დაამარცხა ქართველმა დიდოსტატმა ლელა ჯავახიშვილმა ბულგარელი დიდოსტატი კირილ გეორგიევი. ლელა ჯავახიშვილი თეთრი ფიგურებით ეთამაშება კირილ გეორგიევს 2014 წელს. D4 მხედარი F6. მოკლედ, გათამაშდა ძველინდური დაცვა, C6-იანი ვარიანტი. აქ რა თქმა უნდა გაცილებით უფრო ცნობილი ვარიანტია D6, Q2, E5. მსგავსი ტიპის დეტალებზე გვაქვს ნასაუბრები ჭადრაკი ჯის საიტზე, შეგიძლიათ იხილოთ სხვადასხვა სადებიუტო გაგრძელებები. ასევე ძველინდური დაცვაც გვაქვს შავებისთვის, თუ გსურთ ამის ხილვა. შავებმა ითამაშეს C6. ეს შედარებით უფრო იშვიათი გაგრძელებაა, რომელიც მიზნად ისახავს D5-ის გატარებას. თუ ნახოთ როგორ გაგრძელდა. Q2, D5, E5, მხედარი E4, მოკლე როკი და მხედარი A6. ჩემი აზრით, თეთრები ეუფლებიან აქ უპირატესობას. ფაქტია, რომ კარგი პოზიცია მიიღეს. შავებს საკმაოდ ცუდი კუ დარჩათ G7 უჯრაზე. მხედარი C3 შემთხვევაში შესაძლებელია თუნდაც პაიკი თავიყვანოთ. სავარაუდოდ რაღაც მომენტში C4-ის იდეით კუ გამოდის A3-ზე და თეთრებს აშკარად სასიამოვნო პოზიცია აქვთ. ეს ყველაფერი იმის გამო ხდება, რომ საშინელი კუ დგას G7-ზე. მოკლედ, ლაზერი B3-ზე შავებმა უპასუხეს მხედარი C7-ით, რადგან D5 პაიკი რეალურად დასაცავია, ამას თავიდან ვერ ავირიდებთ. A4 ძლიერი სვლა, ცოტა უფრო მეტი სივრცე მოვიპოვოთ ფლანგზე, B6 და A5. შავებს რა თქმა უნდა არ სურს ამ პაიკის აყვანა, რადგან ამას მოყვება ეტლი A5, ისევ D5 პაიკი დასუსტდება და ამჯერად კიდევ ერთი სუსტე გამოჩნდება A7 პაიკის სახით და რა თქმა უნდა ამაზე წასვლა ნამდვილად არ აწყობს შავებს. ამიტომ A5-ზე უპასუხეს B5-ით. მხედარი მოდის A4-ზე. შეიძლება გაგიკვირდეთ, რატომ არ ვიყვანთ მხედარს B5-ზე, თუმცა ეს მხედარი ძალიან უშნოდ დაებმება ლაზიერზე და საომავლოდ შავი თამაშობს A6, რომელიც აშკარად გამარჯვებამდე მიიყვანს შავებს. ამიტომ B5-ზე თეთრი პასუხობს მხედარი A2-ით. მთავარი იდეაა, რომ გადმოვიდეთ მხედარი B4-ზე, გავააქტიუროთ კუ, დავუშვათ ეტლი C1 და ასე შემდეგ. მოკლედ, ბრწყინვალე სვლაა. A6, მხედარი B4, კუ მოდის B7-ზე. მსგავსი ტიპის პოზიციებში საკმაოდ ხშირად ეს მხედარი უშნოდ იჭედება ხოლმე E4-ზე. აი მაგალითად, თუ დავუშვათ გავცვლით მხედარი D2-ზე, ყველაფერი რიგზე იქნება, მაგრამ აქ ლელა თამაშობს ძალიან ძლიერ სვლას, მოდის მხედარი E1-ზე. იდეით F3 დავემოქროთ E4 მხედარს, რომელსაც წასასვლელი რეალურად არსად არ აქვს. შავი პასუხობს F6-ით, რომ რაც შეიძლება სწრაფად G5-ზე გაარიდოს ეს მხედარი. F3 მხედარი მოდის G5-ზე, Q5 და F-ზე. ნუ ამ მხედრის დაჭერა რეალურად ჩვენ არ შეგვიძლია, პირიქით შეიძლება უკეთეს უჯრაზეც კი გადადის E6-ი, ამიტომ უმჯობესია გავცვალოთ. დავაფიქსიროთ ის ფაქტი, რომ G7-ი კუ სამუდამოდ ცუდი დარჩება, რადგან F6-ის მაგორი სვლები ვერ გახსნის აქ ცენტრს და ასევე უორს არ ვეტყვით გაურებულ პაიკზე ჩეხაზზე. G3 მხედარი მოდის E6-ზე და ლაზიერი E3. ეტლი ცერვა, ეტლი E4, H5 და Qd3. მიუხედავად იმისა, რომ შავები აქ აკონტროლებენ ცეხას, მაინც არაფერი არ იცვლება აქ, რადგან ყველა უჯრა არის ჩვენს მიერ ბლოკირებული. C1, C2, C3, მოკლედ, ერთადერთი C7-ზე და ცერვაზე აქვს წვდომა, ნუ არაფერს არ ცვლის ეს, რა თქმა უნდა, ამიტომ ცეხას უბრალოდ აზრი ეკარგება. მეთუმეტეს მაშინ, როდესაც ჩავებმა H5-ით უპასუხეს და რა თქმა უნდა აპირებენ მეფის ფლანგზე შეტევას, ლელამ არ დაუყოვნა ითამაშა Qd3, ემუქრება G6-ზე პაიკს და სურს, რომ ცოტა კონტრერში წამოიწყოს მეფის ფლანგზე. მეფე H7-ზე ითამაშა F4, საკმაოდ გაბედული გადაწყვეტილებაა იმ შემთხვევაში, როდესაც ვიცით, რომ შავების კუ ძალიან ცუდად გამოიყურება. სავარაუდოდ შეეძლო თუნდაც მხედარი G2-ის თამაში და ლაზიერის ფლანგზე წარემართა შეტევა, თუმცა F4 გაბედული და სწორი გაგრძელებაა. ცდილობს F5-ის გატარება სამომავლოდ და გვინდა მოკლედ, რომ ამეფეზე სერიოზული იერიში მივიტანოთ H7-ზე. Q6, მხედარი G2, ყველა ფიგურა შემოდის თამაში და შავი პასუხობს საკმაოდ საინტერესო გაგრძელებით ეტლი C4-ით. რეალურად შავი მიდის ამ შეწირვაზე, რადგან ნუ მათიც მესმის ახლა თეთრების თავი იდეა ითამაშოს ეტლი F1, რაღაც მომენტში უკვე F5-ის იდეა შეიძლება ჩაერთოს თამაში და საკმაოდ გამწოვდება სიტუაცია. ამიტომ ვერ ვიტყვი, რომ შავებს ბევრი არჩევანი ჰქონდათ და ისე გადაწყვიტეს ეტლი C4-ის თამაში, ალბათ ბევრი გაგრძელება ნამდვილად არ ქონიათ.
სტანდარტული სახის შეწირვა, როდესაც Q4 დეცეს შემდგომ ხარისხი შეიწერა, Q ძალიან კარგად გააქტიურდა და მეოთხე მხედარიც ასე თუ ისე ბევრს არაფერს არაკეთებს. თუმცა აქ ლელას ჰქონდა კონკრეტული გაგრძელება, რაც გამოიყენა და ეს ყველაფერი ვერ ამართლებს ამ შეწირვას შავების მხრიდან. D5 უძლიერესი გაგრძელება. Q5 შემთხვევაში გვაქვს ეტლი D1 და თავისუფლად შეგვიძლია D5 კუს მოკვლა რაღაც მომენტში. ყოველ შემთხვევაში ფიგურა შეიძლება ვერ მოვიგოთ, თუმცა შავებს ნამდვილად უკან დავახევინებთ, რაც საკმარისად მეტია. GF და მხედარი მოდეს G7-ზე. ახლა შავები ცდილობენ F5-ზე გადმოყვანას მხედრის და უფრო მეტი სისუსტეების შექმნას. ლაზერი B6, კარგი გაგრძელება. ლაზერების გაცვლა რეალურად ყველა პრობლემას მოუხსნის თეთრებს და იმაზე დარდი აღარ გვექნება, რომ აი მაგალითად თეთრებს ხარისხი ყავს ზედმეტი და შავებს ლაზერი შეიძლება რაღაც კონტრთამაში ქონდე და ასე შემდეგ. გას ტიპის პოზიციებში თუ გექნებათ საშუალება, აუცილებლად ეცადეთ ლაზერები მოხსნათ დაფიდან, ეს გაცილებით უფრო გაამარტივებს თქვენს პოზიციას და უფრო გაგიმარტივდებათ მოგებაზე თამაში. შავი პასუხობს ლაზერი ცერვით, რა თქმა უნდა, რაღაც მომენტში ცდილობს H4-ზე მოვიდეს, H3-ზე და ასე შემდეგ. თეთრი მოდის მხედარი H4-ზე. ძალიან ძლიერი გაგრძელება იმ თვალსაზრისით, რომ მიუხედავთ იმისა, რომ აქ შავებს ლაზერი G4 აქვს და პირდაპირ ემუქრება H4-ზე მხედარს, თეთრი მოდის ეტლი G2-ს, ემუქრება ლაზერს უკან და ლაზერი H4-ის შემთხვევაში გვაქვს ლაზერი G6-ი, იდეით H6-ზე ავიყვანოთ შემდეგ სვლაზე, მერე G7 მხედარი დაეკიდება და მოკლედ მარტივად იგებს თეთრები. ამიტომ მხედარი H4-ის შემდეგ G6 პაიკზე მიდის პირდაპირ ეწოლა და შავებმა ითამაშეს E6-ი. უნდათ რომ ეს ჰორიზონტალი დაკეტონ და ასევე თუ დაუშვათ ჩვენ ამას ავიყვან, თეთრ ჯოვანი კუ შედარებით გააქტიურდება ამ შემთხვევაში. ეტლი A1, მაქსიმალურად კარგად ვიცავთ F4 პაიკს, რადგან ნუ ეს პაიკი თუ თეთრებმა არ დაიცვეს, Q4 მოვა, Q5 შემდეგ სვლაზე და მიუხედავთ იმისა, რომ თეთრებს ისევ ხარისხი ზედმეტი ეყოლება, ჩავებს იმდენი პაიკი ექნებათ, რომ საკმარისად მეტი კომპენსაცია იქნება მატერიალურ დანაკარგში. ლაზერი D7, ეტლი G2, ემუქრება პირდაპირ G6-ზე პაიკს, ეტლი F7 გათამაშდა. Ну реалурат фикроб, რომ აქ ჩავს დიდი ალტერნატივაც არ გააჩნია, რადგან დაუშვათ ლაზერი F7-ის შემთხვევაში მხედარი G6-ი იქნება, ნეტლი G6-ი თუნდაც. აქ უკვე მხედარი G6-ი ჩაერთო თამაში, ED და აქ მაინტერესებს თუ მონახავთ ამ სვას ულამაზესად გააგრძელა ლელამ ამ პოზიციაში. დაპაუზეთ ვიდეო და ეცადეთ გამოსვლოთ თქვენი თავი. ოღონდ არ დაგავიწყდეთ, კომენტარებში დამიწერეთ, მონახეთ თუ არა ეს სვლა. ხოლო მათთვის, ვისაც ცნობისმოყვარეობის დაკმაყოფილება სურს, გეტყვით, რომ ED-ზე ლელა მითამაშა უძლიერესი გაგრძელება მხედარი H8. მსგავსი ტიპის ცვლები არის ძალიან იშვიათი ჭადრაკში. ნახეთ, ემუქრება ეტლს F7-ზე და ასევე ხსნის ამ ჰორიზონტალს. პირობითად მეფე H8-ის შემთხვევაში მოვა ლაზერი H6 და უბრალოდ მოიგებს პარტიას. მხედარი H8-ზე რა უნდა გააკეთოს აქ შავებმა? ეტლიც დაეკიდა უკვე F7-ზე. შავი პასუხობს D4-ით, ცდილობს რომ კონტრიერში წამოიწყოს და ეს დიაგონალი გახსნას, თუმცა ამას მოყვა ლაზერი G6-ი, კიდევ ერთი ძლიერი სვლა, ლაზერი მეფე H8-ზე, ქიში, მეფე G8 და E6. ჩანგალი ლაზერზე და ეტლზე. შავს არ შეუძლია ლაზერი F6-ი საყვანა, რადგან ლაზერი E6-ია და ეს მხედარი დაბმულია მეფეზე და E6-ის შემდგომ უბრალოდ კლავს ეტლს F7-ზე. და პარტია უკვე დასრულდა. ამ პოზიციაში შავები უკვე დანებდნენ. აი ესე ლამაზად მოახერხა ლელა ჯავახიშვილმა ბულგარელი დიდოსტატის კირილ გეორგიევის დამარცხება. ეს მოჭადრაკე ძალიან ცნობილია, უამრავი ცნობილი ტოპ მოჭადრაკე ყავს ზურგზე დაგდებული, ასე ვთქვათ, და ძალიან ბევრი ლამაზი კომბინაცია მაქვს ნანახი მის მიერ. თუმცა ეს არის სწორედ თავარი იდეა ამ რუბრიკის, რომ გაჩვენოთ ქართველი მოჭადრაკეების ძალა, რომ არაფრით არ ჩამოუვარდებით სხვებს და ნამდვილად შეგვიძლია დავამტკიცოთ ის, რომ საქართველო გახდეს, შეიძლება გახდეს მსოფლიოში პირველი ჭადრაკის თვალსაზრისით. და თქვენი მხარდაჭერა მჭირდება ამისთვის, უნდა გაავრცელოთ მსგავსი ტიპის ინფორმაცია, არ დაგავიწყეთ ვიდეოს და ლაიქება, არხის გამოწერა და უფრო მასიურად თუ გავალთ საქართველოში ჭადრაკის პოპულარიზაციაზე, გაცილებით უფრო ძლიერი მოჭადრაკეები გვეყოლება. საომალოდ, მადლობა ზიხთით ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე დროებით.